მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი დღის სტუმარი არის იშვიათი ადამიანი. სამაგალითო ქალბატონი, მზრუნველი და მოსიყვარულე დედა. დედა, რომელიც ანგრევს დღევანდელი დღის აღმზრდელი დედის სტერეოტიპს. ეს არის ქალბატონი, რომელიც ბიოლოგიური ოჯახის კარამდე იყო და არის მისი აღზრდილი შვილის მანათობელი ვარსკვლავი. ეს არის ადამიანი, რომელიც დღე და ღამე ჩართული იყო შვილთან ერთად საგამოძიებო პროცესებში და მთელი ღამეები, როდესაც ბავშვს ეძინა, ასევე იყო ჩართული ბიოლოგიური ოჯახის დადგენაში. მან გადაიტანა არაერთი შეტაკება, არაერთი ლანძღვა, რათა გაეგო თუ ვინ იყო ბავშვის ბიოლოგიური დედა და ბიოლოგიური ოჯახი. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან მიხარია ჩვენ რომ თვეების წინ გავიცანით ერთმანეთი. თქვენი ისტორია მინდა იყოს ძალიან ბევრი აღზრდელი დედისთვის მაგალითი. თქვენ ხართ ქალბატონი, რომელიც ანგრევთ დღევანდელი დღის აღმზრდელი დედების სტერეოტიპს და ჩვენთან ერთად იდექით გვერდით და ეძებდით თქვენი შვილის ბიოლოგიურ.